ეს უბედური შემთხვევა მოხდა ორ რიცხვში 22 საათზე და 20 წუთზე, რომელიც დაფიქსირებულია დისპეჩერთან. გამოვიძახეთ სამთომაშვილი რაზმი და სამთომაშვილი რაზმთან ერთად გავედით ჩვენ სპეციალისტები. ადგილზე დახვდა ასეთი სიტუაცია, მე-11 უბანია, მე-11 ამოსაღები ველი, 325 ნიშნული ზღვის დონიდან. კვერშლაკში 4 მიცვალებული. დასკვნა არის მეთან გაზის აალება. ერთი არის მეხუთე პიროვნება არის დამტვრეული, რომელიც გადაყვანილია ქუთაისში. ტყიბული შახტა საერთოდ ეკუთვნის ზე კატეგორიას გაზის მხრივ. უბედური შემთხვევა იყო. ყველა თითქმის ახალგაზრდები არიან. ძალიან მძიმე ტრაგედიაა. წინასწარი შეფასებით, რაც ადგილზე მეშახტეებისგან ვიცი, ეს არის უბედური შემთხვევა. ოთხი ძალიან გამოცდილი მეშახტე დაიღუპა. ესეთი რამე ხო კაი ხანი არ მომხდარა აქ. არ მომხდარა, იყო 84-ში იყო, 87-ში იყო. 60-იან წლებში იყო 30 კაცი. ეხლა შეიძლება ვთქვათ უკეთესად გაკეთებული იყო ისე, რომ დაგვეცვა უსაფრთხოების წესები. უსაფრთხოება ყველანაირი დაცული იყო. მაგრამ? ყველანაირი დაცული იყო, მაგრამ რაღაც მოხდა. სახელმწიფო გამოუყოფს სპეციალურ დახმარებებს ამ ოჯახებს, რა თქმა უნდა, და დაზიანებულის მკურნალობაც იქნება თავი და ბოლო სახელმწიფოს ხარჯზე. გარდა ამისა, აუცილებლად ჩვენ გამოვყოფთ სახელმწიფო სამთავრობო კომისიას, რომელიც შეისწავლის მიზეზებს, თუ რამ გამოიწვია ეს აფეთქება, რამ გამოიწვია ეს ტრაგედია. გარდა ამისა, თუ ეს ვინმეს დანაშაული აუცილებლად იქნებია დასჯილი, მინდა გითხრათ ეს დამნაშავეები, რომელიც არ დაიცვეს უსაფრთხოების ნორმები, ან არ შეიმუშავეს უსაფრთხოების ნორმები.